ხეში მიმდინარე არეულობის პარალელურად პატიმრების შიმშილობას ორთაჭალის პირველ დაწესებულებაში ციცხებენ. Გვაქვს ინფორმაცია კიდევ სად შეიძლება დაიწყოს არეულობების მცდელობა, თუმცა ეს არ არის სახიფათო, აცხადებს სასჯელო აღსრულების მინისტრი. Ვინ აკონტროლებს პროტესტ ციხეებში? Თავარ კითხვა სოზარ სუბარი უპასუხებს. Მანამდე, რა გადაწყვეტილებები მიიღო პარლამენტის ბიურომ? დავით უსუფაშვილი. Გადაცემის ბოლოს დაიშლება თუ არა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია? დავით ზილფიმიანი გადაცემაში მთავარი კითხვა. Თავარ კითხვას პარლამენტის თავმჯდომარე პასუხობს საღამოშთობის აბატონ დავით. მოგესალმებით. Მოდი დავიწყოთ იმ პროცესებით, რაც მიდის დღეს ქვეყანაში. Გულისხმობ იმ პროცესებს, რაც ვითარდება ხელისუფლების გადაბარების პროცესის პარალელურად. Არეულობა ციხეებში, დაპირისპირება ნიგზიანში, რელიგიურ ნიადაგზე, გაფიცვები ამა თუ იმ საწარმოში, შენობების დაკავების მცდელობა სოციალურად დაუცველების მხრიდან. Თქვენი აზრით, არის ეს პროცესი სპონტანური? Tu შეგიძლიათ თქვათ, რომ ეს არის პროვოცირებული და მართული გარედან? Პირველ რიგში მსგავსი მოვლენები ქვეყანაში ყოველთვის ხდებოდა. Ახლა გასაგებია, რომ თითოეულ ასეთ თემას, თითოეულ ასეთ საკითხს განვიხილავთ ხელისუფლების ცვლილების კონტექსტში და ფონზე და ეს სწორია, რომ ასე განვიხილავთ, მაგრამ ყველაფრის თავი და თავი ეს არა ხელისუფლების გადაბარების პროცესი, იმიტომ რომ მაგალითად ჭიათურაში მაღარველებს ეს პრობლემები ჰქონდათ წლების განმავლობაში, ახლა უბრალოდ მიეცათ საშუალება ამ პრობლემების დასმის, საჯაროდ გამოტანის და ეს ამის ბრალია მე მგონი და არა იმისი, რომ მათ ვინმე აქეზებს ასეთი საპროტესტო აქციებისკენ. Თუმცა, რა თქმა უნდა, მათაც და ყველა სხვას, ვისაც დაუგროვდა პრობლემები, ჩვენ ვირდებით პრობლემების მოგვარებას, მაგრამ ამ პრობლემების მოგვარებას ჭირდება დრო. რაც შეეხება სხვა ტიპის მოვლენებს, ვთქვათ, ციხეებში მიმდინარე საკითხებს, აქ, რა თქმა უნდა, ალბათ უფრო ღრმადაა ჩასახედი, იმიტომ რომ საპატიმრო დაწესებულებები, ეს იყო ხელისუფლების კონტროლქვეშ, არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ იქ ხალხს აწამებდნენ, არამედ იმ თვალსაზრისითაც, რომ იქ ხალხს მართავდნენ და იყენებდნენ თავიანთი პოლიტიკური მიზნებით. გავიხსენოთ, წინა არჩევნებში სწორედ ციხეებიდან მიღებული მითითებებით, მიღებული ხმები, მოგროვებული მხარდაჭერა და ასე შემდეგ. ასე რომ, რა თქმა უნდა, ორივესთან გვაქვს საქმე. Ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა ქვეყანაში 8-9 წლის განმავლობაში. დაგროვილი უსამართლობის შემხედვარე ხალხმა დაინახა, რომ ხელისუფლება შეიცვალა და ამიტომ სხვადასხვა პრობლემებს, სხვადასხვა საკითხებს სვამენ და ძალიან ხშირად ეს პრობლემები და საკითხები სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფების მხრიდან სხვადასხვანაირადაა წარმოჩენილი და წარმოდგენილი. ამიტომ ეს ბუნებრივი პროცესი ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ახალ ხელისუფლებას, ახალ მთავრობას, რა თქმა უნდა, დაუყოვნებელი და პრინციპული პოზიციების დაფიქსირება მართებს და ეს ასეც კეთდება და ასე გაგრძელდება და ყველა პრობლემას მოევლება. მაგალითად, გურიაში რელიგიურ ნიადაგზე მიმდინარე გარკვეული პროცესები და დაძაბულობა დღევანდელი მდგომარეობით მნიშვნელოვნად შესუსტებულია. დღეს ჩვენ ბიუროს სტომაზე მოვისმინეთ ადამიანის უფლებების სტატუსის კომიტეტის თავმჯდომარის კალბატონ იაკაბესელიას ინფორმაცია, რომელიც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად, საპატრიარქოს წარმომადგენლებთან ერთად, სხვა სასულიერო პირებთან ერთად მონაწილეობდა ამ დიალოგში და იქ მნიშვნელოვნად წინ წავიწიეთ ზოგადად და არის ურთიერთგაგება, თუმცა პრობლემა ბოლომდე არ არის ამოწურული. მე დარწმუნებული ვარ, ასევე მოევლება ყველა საკითხს, მაგრამ კიდევ მეორე, წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემების გადაჭრა ერთ თვეში და ორ დღეში ვერ მოხერხდება და სამართალდამცავ ორგანოებს მართებს ძალიან სერიოზული მუშაობა იმ კვალის გამოსავლენად თუ დასადგენად, რაც შესაძლოა არსებობდეს პოლიტიკურ ნიადაგზე წაქეზებებთან დაკავშირებით. ამასთანავე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოსახლეობამ გამოიჩინოს ისეთივე კეთილგონიერება, ისეთივე შორსმჭვრეტელობა, ისეთივე პასუხისმგებლობა, რაც ჩვენ ნახეთ ბოლო ერთი წლის განმავლობაში კოალიცია ქართული ოცნების ასპარეზზე გამოსვლისთანავე, რაც ჩვენ ნახეთ არჩევნებზე, არჩევნების შემდგომ პერიოდში და ესეთ მოზღვავებულ ნეგატიურ ინფორმაციას, ნუ მივცემთ ისეთ ინტერპრეტაციას, რომ აი ეს ხდება ქვეყანაში, აი ამდენი პროცესია კონტროლიდან გამოსული და ასე შემდეგ. ეს, რა თქმა უნდა, ასე არ არის. იქნება მცდელობა, რომ ასეც წარმოაჩინონ ეს მოვლენები, მაგრამ ძირითადად ესა ნორმალური ვითარება 8-9 წლის განმავლობაში დაგუბებული
emoțiile და problemele გადმოფქვევის სიტუაციაზეც. Ავითარებაში სხვადასხვა გვარად იქცევიან ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნები. Დღეს ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ბაჩო ახალაიეს დაბრუნება საქართველოში და მისი განცხადებები. Ბაჩო ახალაიე უარყოფს მის მიმართ არსებულ ბრალდებებს, ის ამბობს რომ მზადა ყველა შეკითხვას გასცეს პასუხი ნებისმიერ ფორმატში, მათ შორის პროკურატურის ან საგამოძიებო კომისიის ფორმატში. Ბატონო დავით, რამდენ მოსალოდნელი იყო თქვენთვის ოდიოზური მაღალჩინოსნის მხრიდან ასეთი განცხადებები? Ის ასევე ამბობს რომ მისი გადადგომა იყო პოლიტიკური uri gădățcotile, bă, da, ești argadam dgare, imitom rom, tavs miici, nevda, rameși, dam nășavet. Nu, ma, baton, ahala, asta, spepsat, alba, cvagan, mă, ce, tkit, hoze, pas, pe vizgacema, me, mati, drevan, del, domare, obișe, pas, se, bas, arba, pirep, ra, tactica sa aici, se, sa, tu, ismahal, cino, sa, ne, smati, gădățcotia, Drevandel Samparoșta, Drevandel Soplio și Veramin, Versa Dverga Ecceva, Mapsa Giuleba, Saserom, tu m-am gădat cu ita, ce-am uvides, ta, acas, se schitcoze pasuhebi, es cargia, ce-am uvides, cu elas, ce-am uvides, ar gătua, s-o țasul lucrând. Mer, cu elas, mi-am atat, togol, s-a cartulos parlamentul, s-a avut domare. Scuepsa, cu inzi acce unii arien. Ta, brundit, s-a cartulos. Actul pe niuclee, bi-ar da irgueva, aratura imi dana și-a uligat cea de nele, s-a tanadut, mă gătit hebat. Saserom, ha, ce-o hala eschera, cu elas, mi-am atat. Tu inme țasulia. Ჩამოდით, გაუსწორეთ თვალი რეალობას, სიმართლეს, პასუხი გაეცით მოსახლეობის კითხვებს და პასუხი გაეცით ცხოვრების კითხვებსაც, ეს კითხვები იქნება. Ძალიან კარგია, ჩამოდით. Რა შეეხება პარლამენტის ბიუროს დღევანდელ სხდომას, რა იყო პრიორიტეტები, ის თემები, რაზეც ისაუბრეთ და განიხილეთ დღეს ამ სხდომაზე? Მიმდინარე კვირაში ჩვენ პლენარული სხდომები გვექნება, ამიტომ ბიუროზე ძირითადად ვიმშელეთ ამ კვირის წესრიგზე, თავრობის დამტკიცების შემდეგ ჩვენი უმთავრესი საკითხი და მთავარი თემა არის ბიუჯეტის პროექტის განხილვა. Არჩევნების გამო ეს პროცესი შემჭიდროებულ ვადებში მიმდინარეობს. Დღეს შემოვიდა საქართველოს მთავრობის მიერ გადამუშავებული ბიუჯეტის პროექტი პარლამენტში, ამიტომ ვიმსჯელეთ მისი განხილვის საკითხებზე და შესაძლოა ჩვენ რიგარეშე სხდომის ჩატარებაც მოგვიწიოს აი ამ შემჭიდროებული გრაფიკიდან გამომდინარე. Არის თემები, საკანონმდებლო ინიციატივებია შემოსული საარჩევნო კოდექსში ცვლილებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოქმედი კანონით ის მაჟორიტარული ოლქები, რომლებიდანაც არჩეული დეპუტატები მთავრობაში დაინიშნენ სხვადასხვა პოსტებზე, თბილისში მოხდა ასეთი ფაქტი, ნაძალადევის რაიონიდან, სამტრედია, ბაღდათი, მოქმედი კანონმდებლობით ამ ოლქებში არჩევნები აღარ უნდა ჩატარებულიყო მომავალი წლის ოქტომბრამდე. Da, parlamentul este urtat jucma, ce mi-a zis sau se vede sorat, ca a getam sa kitse ahal inițiativa, Roma e si kneba ara sorat, da zogada tararis, martebuli, Roma am raionis mosahleba, dar ce staru madgenis care și parlament ce ertic li zgan malubași, am to am canon proiect is mihedit, arcionebi am gamutavi subtebul okep și ga imateba gazap hulze, dar am gonies sor inițiativa, atunci am inițiativa, scanehilam în comitete vida, și am drumul ireba, gadat spetileba. Ჩვენ ვიმშელეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, ამ კვირის განმავლობაში დავამტკიცებთ მუდმივ მოქმედ დელეგაციებს, საპარლამენტო დელეგაციებს, რომლებიც სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში წარმოადგენენ ქვეყანას. Ეს სერიოზული მიმართულებაა და ამ კვირაში დასრულდება კომისიების შექმნა და მათი დაკომპლექტება. Აგრეთვე ამ კვირაში ჩვენ მოგვიწევს იუსტიციის საბჭოში პარლამენტიდან წევრების არჩევა. Parlamentul este ceva ce am adăugat din sasamartul reforma SRS, coaliția cartului Osnebis, Uniunea Națională, Martul Lebada, ce am primit în acel țară, justiție, sapcioși, cu care concretul a ce udgebian, am sistemul și ar se boli teme, bista probleme, bista mogoarebas. Ce am imșelet, ASV, scoamim din are sakit hebze, sa parlamentul este ceva uplă, o să le bișeți cu ta, romele, mați, tauruba și taica, aveți postebi, mați, națulat, parlamentul și mai mate, bian, spați eurebi, ასე რომ ამ კვირის განმავლობაში პარლამენტის ფორმირება ამ თვალსაზრისით საბოლოოდ დასრულდება. Ჩვენ მოვისმინეთ აგრეთვე კომიტეტის წევრების ინფორმაციები. ბატონი ზურაბ ყემალაძე ჩვენი თხოვნით იმყოფებოდა ჯიათურაში და იქაურ მაჟორიტართან, მალხაზ წერეთელთან ერთად ჰქონდა შეხვედრები მაღაროელებთან, საწარმოს ადმინისტრაციასთან. Მოვისმინეთ ქალბატონი ეკას ინფორმაცია ფოთში, ქობულეთში მიმდინარე პროცესებზე და მოვლენებზე, საქმე ეხება უკვე სამედიცინო სფეროში ექიმების გათავისუფლების საკითხს. Ჩვენთვის, პარლამენტისთვის, ყველა ეს საკითხი არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველაფერს ყურადღებას მივაქცევთ, მაგრამ დღეს ბიუროს ხდომაზე კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, რომ პარლამენტმა უნდა იმოქმედოს თავისი ბერკეტებით, პარლამენტის ხელთ არსებული
საშუალებების გამოყენებით და უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ხშირად საქმე გვაქვს კერძო სექტორში არსებულ თემებთან და პრობლემებთან და აქ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადავამეტოთ ჩვენს უფლებამოსილებას, მაგრამ საქართველოს მოსახლეობას ყველას უნდა ჰქონდეს იმის იმედი და გარანტია, რომ მათი პრობლემები ჩვენ გვესმის, ვხედავთ და ვცდილობთ გამოსავალის მოძებნას მთავრობასთან მჭიდრო თანამშრომლობით. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უახლოეს ხანებში შესაძლოა ჩატარდეს საკომიტეტო მოსმენები განსაკუთრებით მწვავე თემებზე, სადაც ყველა მხარეს ექნება საშუალება თავისი პოზიციები დააფიქსიროს და ამ პრობლემების მოგვარებას შეუწყობთ ხელს ჩვენი მონაწილეობით. აგრეთვე არის სხვა ორგანიზაციული საკითხები, ამით უკვე აღარ შეგაცმენ თქვენ თავს და არც საქართველოს მოსახლეობას პარლამენტის შენობის და ამ ტიპის ორგანიზაციული თემებით, თუმცა შენობა არ არის მოსაწყენი თემა, შენობის თემა ძალიან საინტერესო თემაა, ბატონო დავით. რა გადაწყვეტილება ამ წუთისთვის მიღებული? თქვენ გაქვთ საკონსტიტუციო ცვლილება მისაღები იმისთვის, რომ თბილისში გადმოვიდეს პარლამენტი და ასევე გადასაწყვეტია ბედი იმ შენობის, სადაც ახლა იმყოფებით. ვერ ვიტყვი, რომ ეს მოსაწყენი თემაა. ჩვენი მოსაწყენი იმ გაგებით, რომ ჩვენს მოქალაქეებს მათი პრობლემების მოგვარება შევპირდით ჩვენ და ამასობაში თავად აღმოჩნდით ჯერ კიდევ პრობლემებში გახვეული. ჩვენ ორივე მიმართულებით სამუშაო ჯგუფები გვაქვს შექმნილი ამ შენობის თაობაზეც და რუსთაველზე მდებარე პარლამენტის შენობასთან დაკავშირებითაც. ამ შენობასთან დაკავშირებით ახალი, ჩემი აზრით, აღმაშფოთებელი ფაქტები იკვეთება. აღმოჩნდა, რომ ამ შენობის დამკვეთი სულაც არ არის სახელმწიფო, ეს შპს კერძო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც სახელმწიფო გადასცემდა ქონებას. ის შპს ამ ქონებას ყიდდა და მიღებული თანხებით აფინანსებდა ამ შენობის სხვადასხვა სამუშაოებს. დეტალებში რომ არ ჩავედი, აქ იმდენად სერიოზული კითხვები გაუჩნდათ პარლამენტის წევრებს, რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ კვირის ბოლოს მივმართავთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, რომ რაც შეიძლება სწრაფად განხორციელდეს მთელი ამ სისტემის და სქემის შემოწმება. მე ვეჭობ, რომ მხოლოდ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მომსახურებით შემოვიფარგლოთ, აქ შესაძლოა გაცილებით შორს წავიდეს საქმე იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდებოდა ამ ქონების გამოყოფა, გაყიდვა, დაფინანსება ასეთი ტიპის მშენებლობების. აქ არის თემა ქუთაისის მერიის, იმიტომ რომ ამ შენობის, ასე ვთქვათ, ერთიანი პროექტი არ არსებობს, ანუ რისაფუძველზე იბარებდა ეს ხალხი იმის შესრულებულ სამუშაოებს, ჩვენ არ ვიცით, რა რისაფუძველზე ხდებოდა მერე თანხების გადარიცხვა, იმ 360 მილიონის გადარიცხვა, რომელიც სახელმწიფო ქონებიდან იქნა მოღებული, მათ შორის სესხის თემები აქ. ეს რო კომპლექსური საკითხია და ამ თემის შესწავლა ძალიან ბევრ სხვა რამესაც მოფენს ნათელს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არ ამხოლოდ ეს შენობა შენდებოდა ასე რომ თქვენს პირველ კითხვაზე, იმ მაღალ ჩინოსნებზე, რომლებიც ახლა რაღაც ნაძალადები რიხით ვესაუბრებიან ტელეეკრანებიდან, ჩვენ კიდევ ერთხელ მივმართავთ ყველას, რომ მართლაც მოუწევთ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა. ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა. იმიტომ რომ ამ ტიპის გადაწყვეტილებები და ასე უაზროდ გაფლანგული ასობით მილიონი ლარი და იმ ტიპის გადაწყვეტილებები, რომლებიც თუნდაც ამ შენობასთან დაკავშირებით ჩნდება და იკვეთება, ეს უბრალოდ მოუთმენელია და აქ არ გვაქვს საქმე უბრალოდ შეცდომასთან, გაცილებით უთვლადაა საქმე. ამასობაში რუსთაველზე მდებარე შენობის თაობაზე ეკონომიკის სამინისტროსთან მიმდინარეობს მუშაობა, როგორც სამართლებრივი, ისე სხვა საკითხების მოსაგვარებლად, და კონსტიტუციური თემა და კონსტიტუციური ცვლილება, ეს უკვე ბოლო თემაა. ჩვენ გვინდა დავწმუნდეთ რა პერიოდში, რა ვადებში, რომელი შენობის რა კონდიციამდე მიყვანაა შესაძლებელი. ჩვენ არ გვინდა კიდევ დამატებითი ხარჯები გავიღოთ იმ გარე სამუშაოების ჩასატარებლად ამ შენობის გარშემო, რომელიც შეიძლება 15 მილიონამდე ჯდებოდეს იმ პარამეტრებით, რაც იყო გათვლილი. ასე რომ ამ საკითხებს ჩვენ მიყვებით ბოლომდე. თუმცა, როგორც არაერთხელ განუცხადებია პარლამენტის აპარატის თანამშრომლების ძალიან სერიოზული მონდომებით, პარლამენტი ფუნქციონირებს სრულფასოვნად, ჩვენ გვაქვს საშუალება გადაწყვეტილებების მიღების, თუმცა არის მთელი რიგი უხერხულებები, რა თქმა უნდა, რაც ამ დაუსრულებელ ნაგებობასთან დაკავშირებული, მაგრამ ამას გაუმკლავდებით. გაუმკლავდებით და არც ერთი წამით არ შეწყდება პარლამენტის ფუნქციონირება. ხვალ საკომიტეტო მუშაობა იქნება, კომიტეტის ხდომები ტარდება სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, საერთაშორისო ხელშეკრულებების რატიფიკაციის თემებია, ასევე პარლამენტში მიმდინარეობს მუშაობა
ძალიან სერიოზულ თემაზე, რომელზეც დღეს ხალხოთონ მეკებეს ელიამ ასევე გააკეთა ინფორმაცია ბიუროზე, საქმე ეხება პოლიტპატიმრების თემას, იმ ხალხს, რომლებიც პოლიტიკური ნიშნით იყვნენ დევნილი და საპატიმრო ადგილებში განთავსებულნი, წინაკვირას შედგა კომიტეტის ხდომა, რომელზეც გადაწყდა, რომ შეიქმნა უკვე სამუშაო ჯგუფი უფლებადამცველების შემადგენლობით, ისინი განიხილავენ თითოეულ ასეთ საქმეს, და დღევანდელი მონაცემებით 200-მდე კონკრეტულ საქმეზეა საუბარი. Ეს ის ხალხია, რომელთა თაობაზე არამხოლოდ ქართველი, არამედ უცხოური უფლებადამცველები, რაც შორის ორგანიზაციები ამახვილებდნენ ყურადღებას წლების განმავლობაში, და ეს კომისია დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში შეისწავლეს ყველა ფაქტს. კომისიის წარმომადგენლებმა გაანაცხადეს საჯაროდ, რომ ისინი მზადარიან მიიღონ სხვა განცხადებებიც, ის დასაბუთებული შემთხვევები, როდესაც სწორედ პოლიტიკური ნიშნით მოხდა ადამიანების დაპატიმრება, და პარლამენტი მიიღებს სათანადო ზომებს ამ პრობლემის საბოლოოდ მოსაგვარებლად. მიმდინარეობს მუშაობა სხვა საკითხებზეც, ესა სათანადო და საჭირო ცვლილებები იმისთვის, რომ სამართალდამცავი სისტემა იყოს ადეკვატურად მობილიზებული და შეიარაღებული იმისთვის, რომ გაუმკლავდეს აი ამ ცნობით დაგროვილ პრობლემებს, უსამართლობის თემებს. პარლამენტში ყოველდღიურად შემოდის უამრავი განცხადება მოქალაქეების მხრიდან, რომლებიც კონკრეტულ ფაქტებზე მიუთითებენ ძალადობის, საკუთრების ჩამორთმევის, სხვა უფლებების შელახვის, და ეს ბუნებრივი ამბავია, ჩვენ ამას ველოდით, რომ უახლოესი თვეები იქნება ძალიან დატვირთული ასეთი საკითხებით. ჩვენ ამას უნდა გაუმკლავდეთ, მაგრამ ამას უნდა გაუმკლავდეთ ერთად, არა მხოლოდ სახელისუფლებო ორგანოები, არამედ საქართველოს მოსახლეობაც. მოსახლეობა, რომელმაც ნდობა გამოუცხადა ბიძინა ივანიშვილს, ნდობა გამოუცხადა კოალიცია ქართულ ოცნებას, მათ ასევე ნდობით და მოთმინებით უნდა გააგრძელონ ეს მხარდაჭერა, და ახლად შექმნილ სახელმწიფო დაწესებულებებს და უწყებებს მივცეთ ნორმალური მუშაობის საშუალება. ერთი კვირის განმავლობაში ვერც ერთი მინისტრი, ვერც ერთ მიმართულებაში ბოლომდე პრობლემებს ვერ მოაგვარებს. მაგრამ პრობლემების მოგვარება დაწყებულია, და ძალიან ბევრი მიმართულებით ეს უკვე ნათელია და საჯაროდ ჩანს, ძალიან ბევრი რამ წლის ბოლომდე კიდევ უფრო ნათელი გახდება. რაც შეეხება საგამოძიებო კომისიას, ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ბერკეტი ახალი ხელისუფლების ხელში, ისეთი ეჭვების გასაქარწლებლად ან გამოსაძიებლად, რაც თქვენ გამოთქვით, თუნდაც პარლამენტის შენობასთან დაკავშირებულ სქემებზე. როდისთვის იგეგმება ამ კომისიის შექმნა? კომისიის თავმჯდომარეობის პრეტენზიას გამოთქვამდა უმცირესობა საპარლამენტო. უმცირესობის პრეტენზიებზე ამასთან დაკავშირებით ხვალ საკომიტეტო მოსვენებზე იქნება მსჯელობა. ეს თავისთავად საინტერესოა, რომ პროკურორები, რომლებიც წლების განმავლობაში პროკურორები იყვნენ და არიძიებდნენ საქმეებს, ახლა ამბობენ, რომ მოგვეც საშუალება, რომ ჩვენ გამოვიძიოთ ჩვენს მიერ გამოუძიებელი საქმეები ან ჩვენს მიერ ჩადენილი დანაშაულებები. საინტერესო მიდგომაა ეს უმცირესობის მხრიდან. ყველა ამის თაობაზე იქნება მსჯელობა, და ყველა კითხვაზე პასუხი იქნება გაცემული, და კომიტეტი მიიღებს ამ თემაზე გადაწყვეტილებას, თუ რა ბედიელის შემდგომ ამ მოსაზრებებს, ასე ვთქვათ. რაც შეეხება თავად საგამოძიებო კომისიას, ჩვენ ამითი არ დაგვიწყია საპარლამენტო მუშაობა და სრულიად შეგნებულად, იმიტომ რომ ჩვენ პარლამენტი არ შეგვიქმნია როგორც საგამოძიებო ორგანო. პარლამენტი შეიქმნა როგორც უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც პირველ რიგში უნდა დაესრულებინა მთავრობის ფორმირების პროცესი, მან უნდა იმსჯელოს ბიუჯეტზე, მიიღოს საკანონმდებლო საქმიანობის გეგმა. საგამოძიებო კომისიის თემას ჩვენ განვიხილავთ ერთიან კონტექსტში, იმ პრობლემებთან გასამკლავებლად, რომელიც უამრავია დაგროვილი. ამიტომ ახლად ფორმირებულ საკადრო თვალსაზრისით პროკურატურაში და საქმეთა სამინისტროს, რომლებსაც აქვთ გარკვეული წინადადებები, მოსაზრებები იმის თაობაზე, თუ როგორ გადანაწილდეს ფუნქციები და ვინ რა მიმართულებით უფრო ინტენსიურად იმუშაოს, ჩვენ ამ პროცესის დასრულებასაც ველოდებით. კონსულტაციები ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს, და საპარლამენტო საგამოძიებო კომისიაც ამ კონტექსში უნდა დავინახოთ. ეს შეგახსენებთ, რომ საპარლამენტო საგამოძიებო კომისია იქნება კონკრეტული საზოგადოებრივი მნიშვნელობის მქონე მოვლენის ამ ფაქტების გამოსაძიებლად. ეს არ და ვერ იქნება რაღაც უნივერსალური ორგანო, რომელიც ყველა შესაძლო საჩივარს და ასეთ მომართვას განიხილავს. ამიტომ ამ საერთო კონტექსში, რომელ უბანზეც უფრო მნიშვნელოვნად და პირველი რიგის მნიშვნელოვნად ჩაითვლება საგამოძიებო კომისიის შექმნა, ჩვენ იმ მიმართულებით წავალთ. სამწუხაროდ იმდენი პრობლემური მიმართულებაა, რომ მარტო პარლამენტმა რომ მოინდომოს მასთან განკვლავება, ჩვენ დაგვჭირდებოდა 20-30 სხვადასხვა მიმართულების კომისიის შექმნა,
an comisie bisecna, care cu ulivadistam, teleotricele am sacme smoundebit. Am tot mes etian context și agan sahilueli, agram israsat și un dau pe ritmosa hleobas, rom, huela, targueva, huela, danașauli, huela, usamartlova, ikneba gamon zeurebuli, pirvelix, cahteba sajaro, ta adamene smoudze, soredat sunt kithuebze pasul hiskacema, es mohteba, ta sakartvelos parlamenti, sagamodzebo comisie smeșuebita, ceitan, stavis, trulis am sacmeș. Am astanave, nu da govic de barom parlament, ci garda. Aseti droiebiti organuebis arseobs mudvi mokmedi komitetebi da am komitetebis hdomebzec aseve ikneba zalian beuri seriozuli sakitri ganxirluli da sajarot mosmenili. Me mkonda shekhvedra arasamtarobo organizatsiebis tsarmomadgelebtan da rodesats mat gavatsani chveni gegmebi imastan dakavshirebit tu rogori unda iqos parlamentis mushaoba isini asvkat kmaqopilni da gaotsebulni miqurebnen imtom rom Țină atlebis ca nu luba și parlamentii, o practiculă dahurului, s-a zugat de obistis, mocala cheie obistis, ce în amas, tradia, talien strapace obslit, momoval cu irași, guecneva, cehedra, spadascoa, mimartul obit, pomușave, arasam tarobo organizație, ce în șepta obit, urtier tobis, pormadze, dar și eu cu elas, tavisi mimartul obit. Concretul comite, ci și edzleba, concretul i-a chitrebis și emotana. Salem Beurici ne-a dat deba, m-am zis de bulici, eu nu cum am văzut odes. Hedu Evi mi stau baze tu rogorul, dar mohtes. Magalitat, im kerzo, conebis, sakutrebis, problemis, mogoare, baromelic, heli suplebam, țar, tu adamian, anaclia și sa irmeze, bahmaro și spada sua adgilepsi, da, e spela peri, im sahureba, im mizan sta, im amuțana, s-o mezeț mi s-a obre. Aserom, saga modzebo, comisii, roli, care cu Litva s-a găsit, pliani parlamentii funcția, dar ce n-am să cum să cășe udec. Da, kide urti, e sari saha hodam solis tema, zalen gaci anur, da, candidatul iz Ganhiua, parlament și arada, head out situația sa, ce va sule bizdat se vule pește, și izreba u corum cuaudes, ombudsmeni, gar cu uțul, dar situația sa ahmare buda. Rahte barat om gaițe la vada și ase saha hodam solis mina obiz Ganhiua. Candidatul Aris Beuri, s-a zugat dobre, azi, zalen activuri. Pirueli, și minda, o las vam snorom, sahal hodam suelis, vacanturi, tanam de boba, e sa arcopila, helicem suelis, sahal hodam suelis, aparatis, tanam șumle, vizalien, activuri, dan acopieri, ușa obis, mi minda, mabloa mă uha domat, mi torom, mi uha davat, am ca o cuveli periodisa, isini talent funcție, sa sluven, ma ciori, isini, cuin, storet, sa ce la sluven, da se vule, vzem ușa oben, da zalien, cargata, profesionalat, un clau de bian, sa cveș ce mi gad musa hedden. Am asobat ce e heba ușualot sahalho damțuelis, danișnis, arcevis temas, ac mogă să ne bat cei cu nagarcoului cazusi, mi-a se tavar kmeudi, dres ce în biuroze condam și loba, da, e si po, e te tim gamunaklis sakit tagani, romezec, umravle soba, da, umțile sobas, e tiani poziția ce am ucalib, da, kerzo, tim asta dacă au și revit, rom, uahles, plenarul stomaze, otșabat, Parlament și strisesc și iar și etanul da mohteba, ca dați cu etile bismireba, sahal cu damțul și suplem mosile bis, șeți cu etista o baze, minaidan samțu harot, țina sarcenu, campanii s anțiep schelebam, rogurcean s armista sa șuale basatana do pirepsta organuebs, esakit himoe goare bine tavis droze, em tom rom martalia baton ma Gheorghi Tuușma, taica vas patanam de obam, taurobașim, magram, Numa misi oficialului gadat gomista o baze așecum la documente misi mhridan parlament, țina parlament, oți da ert octombram de unda canehila este madam iero gadat smetile ba rogurț ves național mozrovista urmat gen lumea ganat scades mat verceat vale ses mizan și toin la tașe sa zlub la trom parlament e muheț viat ce e criva tarce noi am de ramă de nume drita dre da ba amitom pohta iserom esakit hit havis droze arikna ganhilul Amitom, ახალ parlament suntem sam tema ze gadatsqvetile vis mireba, otxabat, rogorc kitkharit, kentis fraze dadgeba uflemoslebis shetsqvetis sakitxi da akenan gamomdinari samartlebrivi sakitxi amiti sabolo damoitsureba da gaixsneba gzna gza ukve akhali kandidaturebis tsarmosadginat. Ase rom chemi varaudit, chemi molodinit otxabatidan ukve satanado subyekteps ruins kanonita gansazruli sheezlebat ofitsialo da asakhelon tsarmoadginon candidatebi. Deci, ca să ne întrăm canonii, vituali sinebs, ramodenii mei candidati, starmodenii și sadzle v lubas, romelzec, sabulot, parlamentii ce-am ocalit de. Țalian Didi Madlobam, romi ca uit ce-a nistumari, da uit tu supașului, cu taisi dam pasuhob, dam tavar, kitoas.